პროტესტებ ჩვენ, ესე იგი, ნგრევის პოლიტიკას ძირითადი მოწოდება გვაქვს ეს, რომ შეწყდეს ნგრევა საყდრის ის დამაგვარი ობიექტების, რომელიც ისტორიულად და კულტურულად ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და შეიცვალოს დამოუკიდებლობა კულტურული ძეგლების მიმართ. აქ ვარ ამის გასაპროტესტებლად და ამ შეხვედრაზე ზუსტად ამის აპელირებას ვაპირებ. ნგრევის მომენტს ვაჩვენებ საყდრის აფეთქების, რომელიც ჩვენთვის პირადად ტრაგედია იყო. ტრაგედია იმ მხრივ, რომ დაზიანდა უკვე, ესე იგი, ისტორიული კულტურული ისეთი მემკვიდრეობა, რომელიც აღდგენაც უკვე ძალიან ძნელი არის და ეხლა წარმომადგენლები იგივე ანთიძე, ესე იგი, უკვე ქვებს, რომელიც ამ ანგრეობიდან გამოიტანეს, იმას უკვე უფრთხილებიან, ასე ვთქვა, და რაღაც მნიშვნელობას ანიჭებენ, როცა შეიძლებოდა მთლიანად საყდრის გადარჩენა და იმყირებულებების, რაც ამ საყდრს შეადგენს. კულტურის პოლიტიკის სტრატეგიაზე ჯერ კიდევ წელიწად ნახევრის წინ შეიკრიბა გარკვეული ჯგუფი და ის მათ შეადგინეს კონცეფცია. სამწუხაროდ კულტურის სამინისტრომ ეს კონცეფცია არ მიიღო და ეხლა ადგენს ახალ ჯგუფს ახალი კულტურის პოლიტიკის დასაწერად. და ჩვენ დღეს მოვედით აქ იმისთვის, რომ რეალურად რაც აქამდე მათ პოლიტიკა უტარებიათ, იმის ასახვა მოგვეხდინა. მათი პოლიტიკა არის ნგრევის პოლიტიკა და რასაც ეხლა ისაუბრებენ, აქ იქნება უბრალოდ ცარიერი სიტყვები და ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ნდობა უკვე ამ ადამიანებს და არ გვიჯერა, რომ მათი პოლიტიკა იქნება ნამდვილად სწორი და ნამდვილად კულტურის განვითარებისთვის. ისინი მხოლოდ ანგრევენ კულტურას.